მოგესალმებით მეგობრებო, ბედნიერ, სასიამოვნო, სიხარულით სავსე დღეს გისურვებთ. დღეს გავაკეთოთ ასეთი გაშლა. რას უნდა ელოდეთ ახლა თქვენს ცხოვრებაში? ვნახოთ ახლა რა ხდება თქვენს ცხოვრებაში და რას უნდა ელოდოთ. ვნახოთ რა ხდება ახლა თქვენს ცხოვრებაში. რა ხდება ახლა? რა ხდება ახლა? აქ თქვენ ძალიან ბევრ რამეს აკეთებთ. ხართ ესეთ ენერგიებში, ძალიან მსუბუქ, ლაღ ენერგიებში, მინდობილი ხართ სამყაროზე, თქვენს ბედზე და იცით, რომ აქ კარგ ენერგიებში ხართ, აქ არ არის ადამიანი რაღაცა ესეთ მძიმე ენერგიებში, არა, ძალიან კარგ ენერგიებში ხართ, ელოდებით რაღაცა სიხარულს, ბედნიერებას, რომ შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში და ამისთვის აკეთებთ თქვენ ყველაფერს. ანუ აქტიურ ენერგიებში ხართ და ყველაფერს აკეთებთ იმისთვის, რომ სიხარული და ბედნიერება, ჰარმონია შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში და ვნახოთ, რას უნდა ელოდოთ. ის, რასაც ელოდებით, ის, რაზეც ძალიან ბევრს ფიქრობთ. თუ არის თქვენს ცხოვრებაში ესეთი საკითხი, რაზეც ძალიან ბევრს ფიქრობთ, და ძალიან ბევრ ენერგიას დებთ, და ცოტას ნერვიულობთ კიდეც, რომ გადაწყდეს ეს საკითხი და გგონი და ძალიან შორს გეჩვენებათ აი ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტა, აქ მიიღებთ თქვენ აი იმ სიხარულს და ბედნიერებას, რადგან აქ თქვენ ხართ უკვე ძალიან გამოცდილი ადამიანი, რომელსაც ბევრი რამ აქვს გამოვლილი ცხოვრებაში და უკვე არსებული თქვენი გამოცდილებით, აი თითქოს გზა გეხსნებათ და მიდიხართ წინ და წინ. რაც არ უნდა იყოს თქვენს ცხოვრებაში, ანუ აქ თქვენ თქვენი ცხოვრების ბატონ-პატრონი ხართ და თქვენ წახვალთ წინ, ანუ თუ გქონდათ რაღაც ძალიან დიდი ნატორა, რისი ასრულებაც გინდოდათ და როგორც გითხრით, ძალიან შორს და მიუწვდომლად გეჩვენებოდათ ეს ყველაფერი, აქ ეს თქვენი ნატვრა ასრულდება. აქ თქვენ კარგ ფინანსურ ენერგიებშიც იქნებით, ანუ აი თუ სადმე ჩადეთ თქვენ თანხა და ელოდებით მოგებას, აქ ძალიან დიდ ფინანსებს მიიღებთ. ანუ აქ თქვენი შრომის შედეგს მიიღებთ ფინანსური თვალსაზრისით. ასევე ახალი სიყვარული, ახალი ადამიანი, ახალი გაცნობა, შეხვედრა, რომელიც მოგიტანთ ძალიან დიდ სიხარულს, ძალიან დიდ ბედნიერებას და თავს იგრძნობთ ძალიან შევსებულად. ასევე ვინც ელოდებოდა, აქ ვიღაცა გაიგებს ორსულობაზე, რაც ძალიან გაგიხარდებათ, რა თქმა უნდა, და შესაძლოა ამას ძალიან, დიდი ხანია ელოდებოდით. მამაკაცი, რომელიც შემოვა თქვენს ცხოვრებაში, ძლიერი მამაკაცი. აქ თქვენც ფინანსურად ძლიერად იქნებით და ეს მამაკაციც უფრო მეტად ძლიერი იქნება, ანუ თავის საქმეში, თავის ფინანსურ მდგომარეობაში. და ბევრი კარტი ამოდის ერთად. ანუ აი აქ შესაძლოა ვიღაცა ძალიან დიდხანს ფიქრობდა და ჰქონდა ის სურვილი, რომ ახალი ადამიანი შემოსულიყო მის ცხოვრებაში და აქ ეს იქნება. მაღალი ძალები გეხმარებიან, აქ თქვენც ხართ ისეთი ადამიანი, თავისი საქმის პროფესიონალი, გამოცდილი. აი აქ თითქოს მიდიხართ თქვენ ახალ გზაზე. აი რასაც აქამდე ვერ ხედავდით, იმ ყველაფერს დაინახავთ და ყველა გზა თქვენს ირგვლივ იქნება გახსნილი. თუ აქამდე გქონდათ რაღაცა დაბრკოლებები, ანუ ამ ყველაფერს თქვენ გამოხვალთ და აი ყველა გზა იხსნება იმისთვის, რომ თქვენ წინ წახვიდეთ. აქ ვინც ელოდებოდა ფინანსებს, მოულოდნელი ფინანსები, ძალიან დიდი ფინანსების მიღება. შესაძლოა ვიღაცას სურდა ფინანსები სახლისთვის, ბინისთვის და აი აქ თქვენ მიიღებთ იმ ფინანსებს. ვიღაცას სურდა სახლის ყიდვა მაგალითად და ამას მიიღებთ, ასე ესე მოულოდნელად მიიღებთ. და ამისთვის გექნებათ აი ის ფინანსები, რაც თქვენ გჭირდებათ, აუცილებლად გექნებათ და არის ის ვარიანტი ზოგიერთ შემთხვევაში, რომ დაგეხმარებიან თქვენ აი ამაში. ამ სურვილის ასრულებაში მამაკაცი დაგეხმარებათ, საკმაოდ სერიოზული, პროფესიონალი, გამოცდილი ადამიანი. აი აქ თქვენი აქ შემოდის ახალი ადამიანი შემოდის თქვენს ცხოვრებაში და აქ აი თითქოს თქვენ გზაზე მიდიხართ, თქვენს დანიშნულებაზე. გაიგებთ ბევრ რამეს. ბევრ რამეს გააცნობიერებთ და მიიღებთ ძალიან დიდ კმაყოფილებას. აი თუ აქამდე ვერ აკეთებდით, ვერ მიდიოდით იმ გზაზე, საიდკენაც წასვლა გინდოდათ რაღაცები ან ვიღაცები ხელს გიშლიდნენ. ანუ ახლა ძალიან ბევრ რამეს გააცნობიერებთ და წახვალთ აი იმ გზაზე, რისკენაც ვერ მიდიოდით აქამდე. ამაში გეხმარებიან მაღალი ძალები და ვიღაც ადამიანი, ვინც დაგეხმარებათ თქვენ ამ ყველაფერში და ეს მოგცემთ ძალიან დიდ ემოციურ კმაყოფილებას. ახალი გრძნობები, ახალი ემოციები შემოვა თქვენს ცხოვრებაში. და ასევე ფინანსურადაც იქნებით ძალიან მყარად. თქვენ იქნებით ისეთ ენერგიებში, რომ ყველაფერს შეძლებთ, ანუ თქვენი ყველა სფერო იქნება თქვენს ხელში და ის, რაც ძალიან გაღელვებდათ, ის ყველა საკითხი გადაიჭრება. ამისთვის მოგეცემათ უდიდესი ძალა, რესურსი, რომ თქვენ ყველაფერი შეძლოთ, რაც თქვენ გსურთ და ამაში თქვენ ფინანსებიც დაგეხმარებათ, ფინანსურად ძალიან უფრო მეტად გაუფრთხილდებით ფინანსებს, უფრო მეტად დააკვირდებით, სად წაიღოთ ფინანსები, სად ჩადოთ, როგორ გააკეთოთ და ასე შემდეგ. ერთად ამოდის ძალიან ბევრი კარტი. ახალი გზა გელოდებათ. ანუ აი ფინანსურად იქნებით ძალიან კარგ ენერგიებში და ოჯახური ბედნიერება. ახალ ადამიანთან ერთად ოჯახური ბედნიერება. შემოდის თქვენს ცხოვრებაში ისეთი ადამიანი, რომელიც არის სერიოზული, მოქმედი, რომელსაც აქვს თავისი საქმე, ფინანსები, ისეთი როგორიც თქვენ ხართ, რადგან აქ თქვენც ხართ, გაქვთ ძალიან კარგი, გაქვთ თქვენი საქმე, შესაძლოა თქვენი ბიზნესი გქონდეთ, თქვენი საქმით ხართ დაკავებული და აქ იქნება თქვენთვის შესაფერისი ადამიანი მოდის თქვენს ცხოვრებაში, აი ძალიან დიდი დახმარება გეძლევათ და აქაც, ანუ აი ვინც ელოდება სახლს, რაც გითხარით, ვისაც უნდა სახლის ყიდვა, ან გაიგებთ, რომ მიიღებთ თქვენ აი ვინმესგან სახლს, დაგიტოვეს სახლი, ან თქვენ შეძლებთ იმას, რომ თქვენი ფინანსებით შეძლოთ სახლის ყიდვა. ქალაქიდან შორს, მყუდრო, ლამაზ ადგილას, სადაც არის სიმწვანე, მთები და შესაძლოა ეს. დიდხანს გინდოდათ თქვენ და თქვენი, ასე ვთქვათ, სურვილი და ოცნება იყო და თქვენ ამას აუცილებლად შეძლებთ და მე გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებებს.